პარლამენტში ინიცირებულია კანონპროექტი, რომლის თანახმადაც ვეტერინარულ აფთიაქებიდან ანტიბიოტიკები მხოლოდ რეცეპტით გაიცემა. პროექტის ავტორი და ინიციატორი პარლამენტის წევრი ოთარ დანელიაა. კანონპროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ ვეტერინარი ექიმების მიერ მკაცრად უნდა გაკონტროლდეს ანტიბიოტიკების გამოყენება, როგორც სამკურნალო საშუალება, ასევე მათი ნარჩენების რაოდენობა ცხოველის საკვებში, საკვებდანამატებსა და ცხოველური წარმოშობის პროდუქტებში. იცით რა არის საშუალებები, რომელზედაც მართლაც შეიძლება რეცეპტი მოვითხოვოთ? ეს არის ნარკოზული საშუალებები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ცხოველს ვაძინებთ და ხშირად არა სპეციალისტი აქვს, აძინებს, ვერ აღვიძებს, მაგრამ ისეთი სპეციალები, რაც ელემენტარული ანტიბიოტიკებია, ოქსიტეტრაციკლინი, ენროფლოქსაცილინი, რომელიც წიწილს სჭირდება, გინდათ ზოგს 3 წიწილი ყავს და 4, ნამდვილად ვერ დავა ვეტერინართან და ვერ მოსთხოვს მომეცით რეცეპტი. მეტად რთულია ერთი ის, რომ თანხასთან არის დაკავშირებული და მართლა ძნელია, და მეორე, სანამ რეცეპტს ავიღებ, შეიძლება წიწილი უკვე მოგვიყვდეს. აი, მე ვთვლი, რომ ეს სასაცილოა უფრო მეტია. ვეტერინარულ აფთიაქებში რეცეპტით მუშაობა ცოტა არარეალურად მიმაჩნია. იმიტომ რომ ამას თავისი მიზეზები გააჩნია. დროის ფაქტორი მუშაობს პირველ რიგში, აუცილებლად, სანამ რეცეპტი გამოიწერება, დაუშვათ ამბულატორია შეიქმნება სიტყვაზე ან რაიმე დაწესებულება, იმას დრო ჭირდება. დრო გადის და მკურნალობაც გვიანდება. ამიტომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება დასახელდეს აი ეს დროის ფაქტორი. უნდა მუშაობდეს ვეტერინარულ აფთიაქებში სპეციალისტი, რომელსაც არც დოზირება შეეშლება, არ შეეშლება დაუშვათ დაადგინოს კლინიკური ნიშნები. პირველ რიგში უნდა გამოკითხოს სპეციალისტმა, რასთან აქვს საქმე და მერე დაინიშნოს მკურნალობა, იქნება ეს პროფილაქტიკური, იქნება სამკურნალო დოზირება, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სამკურნალო დოზირება მაშინ შეიძლება გააკეთოს სპეციალისტმა და დაწეროს და მიიცეს მითითება იმ დროს, როცა ავადმყოფია ცხოველი. როცა ჯამრთელია, მარტო შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს სპეციალისტზე მაგლაპარაკი, შეიძლება გამოიყენოს პროფილაქტიკური დოზირება. უნდა გაითვალისწინოს აუცილებლად სპეციალისტმა ის ამბავი, რომ ესე იგი შეცდომა, რა თქმა უნდა, ამ დოზირებაში არ მიგვიყვანს კარგ შედეგამდის. დღეისთვის ვეტერინარს არ აქვს რეცეპტის გამოწერის უფლება, რაც ხელშემშლელ პირობას წარმოადგენს არამხოლოდ ევროკავშირთან, ასევე საერთაშორისო ვაჭრობაში. კანონპროექტით გათვალისწინებული ცვლილება ემსახურება ვეტერინარიის რეგულირებად საქმიანობად განსაზღვრას და ვეტერინარიის 5-წლიან ინტეგრირებულ სამაგისტრო პროგრამაზე მინიმუმ 300 კრედიტიან გადასვლას. აღსანიშნავია, რომ ვეტერინარიის პროგრამის რეგულირების სფეროში მოქცევის შემდეგ აღარ იარსებებს ვეტერინარიის 240 კრედიტიანი საბაკალავრო პროგრამა აღნიშნულ კანონპროექტის განმარტებით. Ну, ბევრ ამაზე შეიძლება ილაპარაკოს ადამიანმა. ეხლა ფერმერები მოდიან, კითხულობენ ძალიან ბევრ პრეპარატებს, დაუშვათ ანტიბიოტიკებს, მათ შორის ამაზეა ეხლა ლაპარაკი და საუბარი. და რა თქმა უნდა, როცა არ ჭირდება მაშინ პირუტყვს ანტიბაქტერიული პრეპარატები არ უნდა გაიცეს. უნდა იცოდეს ყველა სპეციალისტმა, რომ პირველ რიგში აუცილებელია ჩატარდეს დეგელმიტიზაცია, რაც ნიშნავს პარაზიტებზე დამუშავებას. უნდა ჩატარდეს აუცილებლად პროფილაქტიკური სამუშაოები, აუცილებელი არის დეზინფექცია, დეზინსექცია, დერატიზაცია. Ну, აქედან იწყება საერთოდ ფერმერის მუშაობა. აღსანიშნავია ისიც, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს საქართველოში წარმოებული და იმპორტირებული ვეტერინარული დანიშნულების პრეპარატების სახელმწიფო რეგისტრაციას, ხელახლა რეგისტრაციას ან რეგისტრაციის გაუქმებას და ხარისხის უსაფრთხოების კონტროლს. ინსპექტირების დროს უფლებამოსილი პირის მიერ დგება ვეტერინარული პრეპარატების ინსპექტირების აქტი. ინსპექტირების დროს არსებული შეუსაბამობის აღმოჩენის შემთხვევაში უფლებამოსილი პირი ბიზნეს ოპერატორს შეუსაბამობის გამოსწორების მიზნით აძლევს მითითებებს და გონივრულ ვადას.